Луганსკის ოლქში სასტიკი ბრძოლები გრძელდება უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის ანგარიშის მიხედვით. სიროტინოს დასახლებაში უკრაინელებმა რუსეთის შეიარაღებული ძალების კოლონა გაანადგურეს. გენშტაბის ცნობით ლუგანსკის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოსახლეობის იძულებითი გადასახლება გრძელდება. კერძოდ ბელოვოცკის მაცხოვრებლები ძალდატანებით გადაიყვანეს ქალაქ ლუგანსკში. Atomuri energiei საერთაშორისო სააგენტო დღეს აპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის მდგომარეობა შეაფასებს. Ეს ტერიტორია შაბათ-კვირას რამდენჯერმე დაიბომბა. Აფეთქებების შედეგად დაზიანდა შენობები და აღჭურვილობა, თუმცა აფეთქებები ბირთვული უსაფრთხოებისთვის კრიტიკული არ ყოფილა. Სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით, პასუხისმგებელმა პირებმა უნდა გააცნობიე, რომ უდიდესი საფრთხე და შეწყვიტონ თავდასხმა. აღსანიშნავია, რომ უკრაინული და რუსული მხარეები შეტევის ორგანიზებაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. Germaniam Polonets araketo tavdatsvis gazlierebis biznits sistema Patrioti shestavaza. Agnishnuli shesakheb Germaniis tavdatsvis ministrma Kristin Lambrechtma ganasxada. Sistema Raytheon's Patrioti sheknulia raketebis mosagerieblat. Shegakhsinem tramdinime dghis sim Polonetis territoriaze chamovartilma raketa mori adamiani imsxvorpla. Washington Post-ის ინფორმაციით, რუსეთმა ირანთან შეთანხმებას მიაღწია, რომლის მიხედვით მოსკოვის საკუთარ ტერიტორიაზე უპილოტო თვითმფრინავების წარმოებას დაიწყებს. Statiis მიხედვით მოსკოვისა და თეირანის ოფიციალურმა პირებმა შეთანხმებას ირანში გამართულ შეხვედრაზე მიაღწიეს. Რუსულ მხარეს აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია. Exit polis მიხედვით ყაზახეთში ჩატარებულ ვადამდელ საპრეზიდენტო არჩევნებში ქვეყნის მოქმედი პრეზიდენტი ჟომარტ თოყაევი ლიდერობს. Რეგიონული კვლევების თანახმად მან ამორჩეულების ხმების 82.45% მიიღო. ყაზახეთში ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები კვირას გაიმართა. პრეზიდენტობისთვის 6 კანდიდატი იბრძვის, ამორჩეულთა აქტივობამ კი 79.43% მიაღწია. Მას შემდეგ, რაც გაეროს გენერალურმა მდივანმა ანტონიო გუტიერეშმა ჩრდილოეთ კორეის მიერ გაშვებული საკონტინენტალშორისო ბალისტიკური რაკეტების გაშვება დაგმო, ჩრდილოეთ კორეის მთავრობა მას დასავლეთის მარიონეტად მოიხსენიებს. Პარასკევს ჩრდილოეთ კორეამ თავისი ყველაზე გრძელ რადიუსზე მოქმედი რაკეტა ჰვასონგ 17 გამოსცადა. აღნიშნულ რაკეტას ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიამდე მიღწევა შეუძლია. Ეს ფაქტი დიდი შვიდეულის ქვეყნებმა დაგმეს. ანტონიო გუტიერეშმა ჩრდილოეთ კორეას მოუწოდა თავი შეეკავოს პროვოკაციული ქმედებებისგან, გაეროს უშიშროების საბჭომ კი საგანგებო სხდომა მოიწვია. COVID ინფიცირების შემთხვევების ზრდის გამო პეკინში რამდენიმე რაიონის სკოლები დღეიდან სწავლების ონლაინ რეჟიმზე გადავიდნენ. ქვეყანაში COVID ინფიცირების 26.824 შემთხვევა დაფიქსირდა. Guangzhou-ში ბაიუნის რაიონში 5-დღიანი ლოკდაუნი გამოცხადდა. Ექიმები მოსახლეობას შინ დარჩენისკენ მოუწოდებენ.